გულაქვთ, ხოთ დაბრძანდეთ? ბატონო არჩილდა, კოლეგებო, მინდა ყველას მივმართო. ვიტოვებ უფლებას მე პირადად. არ ვირწმუნო, რომ ეხა რა ხდება ამ დარბაზში, ეს არის სპონტანური და ეს არის რაღაცა უეცარი და მოულოდნელი ამბავი. დილიდან ძალიან ცუდად იკითხება ეს ყველაფერი. ამ ინიციატივას, რომელიც უმრავლესობამ 93 დეპუტატის ხელით დაარეგისტრირა, ხელს აწერს მათ შორის ბატონ დიმიტრი ხუნდაძეც. და ამავე დროს ამ კანონპროექტის ავტორებში მითითებულია ორი ადამიანი: პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი და ყოფილი თავმჯდომარე პარლამენტის. რაღაცა ძალიან კომიკურად ხომ არ ჩანს ახლა ეს ყველაფერი, რომ ამ საერთო სახალხო განხილვების შემდეგ, ამ ინიციატივის წარდგენის შემდეგ, პარტიის თავმჯდომარის საჯარო განცხადების შემდეგ, ახლა განხილვის წინ უმრავლესობის ხდომის მოწვევის მომიზ დაასრულებინეთ. მომიზეზება და უწოდო ნაჩქარები და მომზადებელი და რაღაცა კითხვებზე პასუხის არ გაცემისთვის რო არ არის თურმე საკმარისი. მთელი ხალხი და საზოგადოება ეხა ამ პროცესს უყურებს. მე მინდა მოგიწოდოთ გონიერებისკენ და თავი დავანებოთ ახლა ამ სპექტაკლის მოწყობას, რომელიც ძალიან უნიჭოთ არის შესრულებული, და გავაგრძელოთ ამ კანონპროექტის განხილვა. უნიჭოთ არის ეს სპექტაკლი დადგმული. არავინ არ მიიღებს ასეთ ხელოვნურ ექსესებს. ეს ყველაფერი ძალიან ყალბია.